2023 წლის მესამე კვარტალში ბათუმის საკრებულოში წევრთა სრული შემადგენლობის 21% პასიურია, 23.7% კი მეტნაკლებად პასიური, რაც ჯამურად სრული შემადგენლობის 44.7%-ია. ინფორმაციას საზოგადოებრივი განვითარების აკადემია ავრცელებს. არასამთავრობო ორგანიზაციის ცნობით, მეორე კვარტალთან შედარებით პასიურ წევრთა რაოდენობა 10.53%-ით გაიზარდა. რომა დოლაბერიძის თქმით, არააქტიურ დეპუტატთა სიაში მართველი გუნდის წარმომადგენლები ჭარბობენ. ჩამონათვალში მოხვდნენ ოპოზიციონერებიც. Ბათუმის საკრებულოს წევრების პასიურთა რაოდენობა 10%-ით გაიზარდა, რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელია და დღეის მდგომარეობით უკვე დაახლოებით 44%-ზე მეტს შეადგენს, რაც დამეთანხმებით ძალიან რთული მდგომარეობა ამ მართულებით. თუმცა კარგი შემთხვევა ის არის, რომ დებატების მიმართულებით ამ მხრივ მეტნაკლებად მდგომარეობა გამოსწორებულია.